საქართველოს გლობალური კონკურენტურანიანობის მოხსენების მიხედვით საქართველოს რეიტინგი გაუმჯობეს და 154 ქვეყანას შორის საქართველოს 72-დან 79 ადგილზე გადავიდა. მოხსენების მიხედვით საქართველოში მიკრო და მაკროეკონომიკური გარემო გაუმჯობეს და ასევე ჯანდაცვა, განათლება და საკუთრების უფლება. სასამართლო დამოუკიდებლობა კი 26 საფეხურით არის გაუმჯობესებული, ასევე პროგრესის გენ მიდის მთავრობის პოლიტიკური კურსის გამჭვირვალობაც. ჩვენ არ ვართ ნამდვილად რაღაც თვითკმაყოფილების მდგომარეობაში, ეს კარგია, თუმცა სამუშაო ძალიან ბევრია ჩასატარებელი იმისთვის, რომ დადებით კატეგორიაში გადავიდეთ და ჩვენ ამ მიმართულებით მნიშვნელოვნად, ძალიან მნიშვნელოვან სამუშაოებს ვახორციელებთ. მისალოცია, რომ საქართველომ 26 საფეხურით წაიწია წინ, რაც შეეხება სასამართლოს დამოუკიდებლობას. ეს არის სულ ახალი რეიტინგი, რაც საქართველომ სასამართლოს დამოუკიდებლობის კუთხით მიიღო. და 26 საფეხურით გაუმჯობესება არის მართლაც შთამბეჭდავი და პირდაპირ ადასტურებს იმას, რასაც ჩვენ ორი წელი ვაკეთებდით. ფიქრობ, ეს არის ძალიან კარგი სიგნალი იმის, რომ ბოლო ორი წლის განმავლობაში ქვეყანა სწორი გზით ვითარდება და ინვესტორებს უფრო მეტი შესაძლებლობა ექნებათ საქართველოში კონკურენტუნარიანი პროდუქცია აწარმონ. მნიშვნელოვანია იმ ფონზე, როცა ჩვენ უკვე ხელი მოვაწერეთ DCFTA-ს.